დრევანდელი მთავრობა თავისი მოსვლის დღიდან იქცევა ისე, რომ არათუ აგვარებს რამე წარმოქმნილ პრობლემას, თუ დიდი ხნის ისტორიის მქონე პრობლემას, არამედ კიდევ უფრო ამწოვებს მას და გადააქვს არა ინსტიტუციონალურ, არა სახელმწიფოებრივ რელსებზე და რთავს ფორმალურ თუ ჩრდილში მდგომ ძალებს იმისათვის, რომ დროებით რაღაცნაირად, ესე იგი, მიჩქმალოს არსებული პრობლემა. ამ მთავრობას უნდა ჰქონოდა ჭკუა და უკვე ძალიან დააგვიანა, რომ არსებული პრობლემები კი არ მიეჩქმალა, არამედ ნელ-ნელა გამოემზეურებინა და მისი მოგვარების გზებზე ეზრუნა, სადაც აქტიურ მონაწილეობას მიიღებდნენ, რა თქმა უნდა, შესაბამისი ინსტიტუტები, სახელმწიფო ინსტიტუტებს გულისხმობ, იქნებოდა აქტიური თანამშრომლობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ადამიანის უფლებების დამცველ ორგანიზაციებთან და სამოქალაქო აქტივისტებთან. ჩვენ ვხედავთ ამის ნაცვლად იმას, რომ სახელმწიფო უფროსორა მთავრობა არის შეყვრული თავის ნიჟარაში და იქიდან გამოსვლა არ სურს და მტრებად სახავს ყველას, ვინც კი არ ეთანხმება ან აკრიტიკებს, უფროსურად კრიტიკულ მოსაზრებას გამოთქვამს მისი ამა თუ იმ ქმედების გამო. როდესაც ოფიციალური პირები და მთავრობის წარმომადგენლები აქ მცხოვრებ ეთნიკურ თუ რელიგიურ უმცირესობას და ყველანაირ უმცირესობას განიხილავენ, თქვათ, მეხუთე კოლონად ან სხვა სახელმწიფოების ინტერესების სფეროთ, ეს ნიშნავს სულ ფიასკოს და არავითარ ინტეგრაციაზე საუბარი ამ ვითარებაში და პირობებში არ შეიძლება და შეუძლებელიც კია, იმიტომ რომ ვერც კი ცნობიერებენ თუ რამდენად საფრთხისმცველია ასეთი გამონათქვამები. საპოლიციო ძალების ჩარევა, ეს არის უკიდურესი ფორმა ყველა ქვეყანაში, მაშინ როდესაც რესურსები მოლაპარაკებების თუ რაღაცა ვთქვათ ამოიწურება და არც ერთი მხარე არ თანამშრომლობს, თუნდაც ამ ორი მხარიდან ერთ-ერთი არ თანამშრომლობს ხელისუფლებასთან თუ სახელმწიფო სტრუქტურებთან, მაშინ გამოიყენება, ხო? მაგრამ ჩვენ ხედავთ პირდაპირ საპოლიციო ძალების ჩარევას, თითქოს პოლიცია სამ შემთხვევაში გამოდის ერთ-ერთ მხარედ, ან პოლიციას აქვს დავალებული, რომ ეს ორი ჯგუფი ერთმანეთზე მიუშვას და მხოლოდ შემდეგ სახელმწიფო გამოვიდეს როგორც აი მშვიდობის დამამყარებლის როლითა და ფუნქციით. პოლიცია, როგორც გითხარით, არის უკიდურესი ფორმა ყველაფრის, ხოლო ამას წინ უნდა უძღოდეს დიალოგი, ჩართულობა, სხვადასხვა კულტურული აქტივობები, თემთა შორის, ვთქვათ, ხიდების გადების ცდელობები, რაც პრეროგატივა ინტეგრაციის სამინისტროსი, კულტურის სამინისტროსი, განათლების სამინისტროსი და არც ერთი ამათგანი ხსენებული არ მუშაობს და მხოლოდ ეს მთავრობა დგას ძალოვნების იმედზე, რომელიც ყოველთვის არ არის ეფექტური.